პრაქტიკულად შეჯერებულია პრინციპი, რომ ნარკოტიკების მომხმარებელთა მიმართ იყოს ჰუმანური მიდგომა, ხოლო რეალიზატორთა მიმართ მკაცრი ამბობს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ეკაბესელია. როდესაც ყავს მრავალი წარმატებული უნარიანი ქალი, უნდა ვეცადოთ ჩაერთონ თვითმმართველობის განხორციელების პროცესში, ამბობს თბილისის მერი კახაკალაძე. საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსების 100 წლისთვის აღსანიშნავ ღონისძიებათა ფარგლებში ლიტვის ქალაქ კაუნასში საქართველოს დღეები გაიმართა. რამდენიმე წამში დღის მნიშვნელოვანი მოვლენები ნარატივი. მორიგი ყურადსაღები ინფორმაცია ვრცელდება და არ შემიძლია დილიდანვე არ აღვნიშნო, ახალი კანონპროექტის თანახმად სასამართლო შემოქმედებითი ნაწარმოების გავრცელების აკრძალვა შეეძლება. კულტურის შესახებ კანონის ამჟამინდელი რედაქციით შემოქმედებითი ნაწარმოების გავრცელება დაუშვებელია, თუ ის ლახავს სხვა ადამიანის უფლებებსა და კანონიერ ინტერესებს, აღღვევებს ეროვნულ, ეთნიკურ, რელიგიურ და რასობრივ შუღლს, ქადაგებს ომსა და ძალადობას და პროპაგანდას უწევს პორნოგრაფიას. კანონპროექტის ავტორების ეკაბესელიასა და ლევან გოგიჩაიშვილის ინიციატივით ყველა ამ მიზეზით შემოქმედებითი ნაწარმოების გავრცელების აკრძალვის დასაშვებობას სასამართლო განსაზღვრავს. კონსტიტუციის ახალი რედაქციის მე-20 მუხლში კი ვკითხულობთ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებით შემოქმედებითი ნაწარმოების გავრცელების აკრძალვა შესაძლებელია, თუ ის სხვათა უფლებებს ლახავს. განმარტებით ბარათში გაგვიმარტეს, რომ კანონპროექტის მიღების მიზანია საქართველოს მოქმედი კანონმდებლობის საქართველოს კონსტიტუციაში შეტანილ ცვლილებებთან ჰარმონიზება. გარდა ამისა, ცვლილებები შედის საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსში, სამოქალაქო საქმეების ჩამონათვალს ემატება შემოქმედებითი ნაწარმოების გავრცელების აკრძალვასთან დაკავშირებული საქმეები, თუ ნაწარმოების გავრცელება ლახავს სხვათა უფლებებს. აღნიშნული ცვლილება ამოქმედება საქართველოს პრეზიდენტის მომდევნო არჩევნებში არჩეული საქართველოს პრეზიდენტის მიერ ფიცის დადებისთანავე. კანონპროექტების მიმართულებების საზეპიროების შემდეგ დღევანდელ გადაცემაზე ვკონცენტრირდეთ და სტუმრების ჩამონათვალი ანონსის საშუალებით შევიტყოთ დილამშვიდობის. მორიგი ნარატივი კვლავ აქტუალურ საკითხებზე. ოთხშაბათის სტუმრების ბლოკში. ნინო ბოჯგუა, დემოკრატიის ლაბორატორიის დამფუძნებელი და ნინი შენგელია, იურისტი, დიდი ბრიტანეთის იურისტთა ასოციაციის წევრი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. იუსტიციის მინისტრი თეატრულუკიანი ამბობს, რომ რუსთავის გამზირზე გამართული აქციები არა ნარკოპოლიტიკას, არამედ საზოგადოებაში არსებულ რადიკალიზმს ეხებოდა. როგორც წულუკიანი ამბობს, სანამ სხვა სამუშაო ჯგუფები შეიქმნება, საჭიროა ერთი დიდი სამუშაო ჯგუფი, სადაც 4 მილიონი ქართველი გაწევრიანდება და იმსჯელებენ თუ როგორ გამთლიანდნენ, რადგან როგორც თვითონ აცხადებს, არც ტრადიციონალიზმის მიმართულებით რადიკალიზმი საქართველოს არ წაადგება. იუსტიციის მინისტრი ხაზი გაუსვა სამართალდამცველების მუშაობას, რომლებიც აქციების ღამეს მუშაობდნენ და აქციას კონტრაქციისგან იცავდნენ. პრაქტიკულად შეჯერებულია პრინციპი, რომ ნარკოტიკების მომხმარებელთა მიმართ იყოს ჰუმანური მიდგომა, ხოლო რეალიზატორთა მიმართ მკაცრი. ამის შესახებ პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ ეკაბესელიამ გადაცხადა. როგორც უკვე აღნიშნეთ, ბესელიას განმარტებით, პარლამენტში ინიცირებულ საკანონმდებლო პაკეტის თავდაპირველ ვარიანტში არის საკითხები, რაც მიუღებელია და წამყვან კომიტეტში განხილვიცა შეიცვლება. როდესაც ყავს მრავალი წარმატებული უნარიანი ქალი, უნდა ვეცადოთ ჩაერთოთ თვითმმართველობის განხორციელების პროცესში, ამბობს თბილისის მერი კახაკალაძე. თბილისის მერი კახაკალაძე კონფერენციას გენდერული თანასწორობა ადგილობრივ თვითმმართველობებში დაესწრო და მონაწილეებს მიმართა. თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით, ქალების ჩართულობის გაძლიერება უაღრესად მნიშვნელოვანია ქვეყნის განვითარების, დემოკრატიული ინსტიტუტების შენებისა და ნებისმიერი საზოგადოებრივი სფეროს გაუმჯობესებისთვის. მან ასევე მადლობა გადაუხადა ნორვეგიის მთავრობას ამ საკითხში გაწეული დახმარებისთვის. საქართველოს გენდერული თანასწორობის შესახებ კანონში 2016 წელს შესული შესწორებები ადგილობრივ თვითმმართველობას გენდერული თანასწორობის პრინციპების დაცვას ავალდებულებს. კონფერენციაზე გამართული მსჯელობა სწორედ ამ ახალი რეგულაციების პრაქტიკული განხორციელების გზებს, გენდერული თანასწორობის დაცვის საკითხებში, სახელმწიფო და ადგილობრივი ხელისუფლებების კოორდინირებულ მუშაობას, ერთიანი სახელმწიფო და ადგილობრივი სტრატეგიების შექმნასა და ადგილობრივ დონეზე გენდერული თანასწორობის მიღწევის ინსტიტუციურ მექანიზმებს შეეხო. და საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსების 100 წლის თავის აღსანიშნავ ღონისძიებათა ფარგლებში ლიტვის ქალაქ კაუნასში საქართველოს დღეები გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში ვიტაუტას მაგნუსის უნივერსიტეტში შოთა რუსთაველის სახელობის აუდიტორია გაიხსნა. გახსნის ცერემონიაზე მოწვეულ სტუმრებს სიტყვით მიმართა ლიტვაში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა ხათუნა სალუქვაძემ, რომელმაც საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის და საქართველოს-ლიტვის ისტორიული კავშირების შესახებ ისაუბრა. პარლამენტის წევრის ნინო გოგუაძის ინიციატივით პარლამენტში
სიუჟეტში საბურთალოს 52, 64, მე-60, 199, 171 და 151, ასევე პირველი ექსპერიმენტული საჯარო სკოლების პედაგოგებთან შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში შესატანცრულებები განიხილება, როგორც ნინო გოგუაძემ განმარტა, შეხვედრის მიზანია სკოლის ადმინისტრაციის და პედაგოგებისთვის დაგეგმილი ცვლილებების გაცნობა და ამ საკითხებთან დაკავშირებით მათი მოსაზრებების მოსმენა. მაშ ასე ქვეყანაში განვითარებული მოვლენების შემდეგ ვემზადებით მორიგის სტუმრის შესახვედრად. მორიგ მნიშვნელოვანი და საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი, აქვე უნდა აღვნიშნო, განათლების სფეროზე საუბარი, როდესაც ჩვენ გვაქვს ცხადია მნიშვნელოვანი ასევე მაგალითებს ვითვალისწინებთ. დღეს ასეთი მაგალითი ნათელი იქნება ძალიან ბევრ სხვა მიმართულებასთან ერთად, ასე რომ ველოდებით სტუმარს რამდენიმე წამში და საინტერესო აქცენტების გაკეთებისთვის ვემზადებით. მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის პერიოდული პრესა სავსეა ბარბარა ერისთავი ჯორჯეჯისადმი მიძღვნილი ლექსებითა და მის შემოქმედებაზე გამოხმაურებებით. ყველა მათგანი აღფრთოვანებულია დავით ერისთავისა და ნინო ამილახვარის ასულის გამბედაობით. საჯაროდ გამოთქვეს საკუთარი მოსაზრებები საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და ჩაერთოს მოდერნიზაციის მოძრაობაში. ბარბარა ჯორჯეძე ქართული კულინარიული ლიტერატურის ფლაგმანი. ქალი, რომელმაც ერთ წიგნით შეკრა და შთამომავლობას გადასცა ქართული სამზარეულოს მთელი საგანძური. ბარბარა ერისთავი მწერალი და საზოგადო მოღვაწე ერისთავების ოჯახში დაიბადა და ჯერ კიდევ 12 წლის ასაკში ცოლად გაყვა თავად ზაქარია ჯორჯაძეს. მან ლიტერატურული მოღვაწეობა დაიწყო 1858 წლიდან ჟურნალ ცისკარში. მამებისა და შვილების ბრძოლაში მამების პოზიციას იცავდა. იგი რომანტიკული სკოლის წარმომადგენელია, მოგვიანებით ქართველი სამოციანელთა შეხედულებებიც გაიზიარა. წერდა ლექსებს, მოთხრობებს, პუბლიცისტურ წერილებს. მისი წიგნი ობოლი მარგალიტივით გვაქვს ქართველებს ბარბარა ჯორჯეძის სრული სამზარეულო. წიგნი პირველად 1874 წელს გამოიცა და მოკლე ხანში გაიყიდა. 1914 წელს კი მისმა ქალიშვილმა მანანამ მესამე გამოცემა დაბეჭდა. იგი შესავალშიც აღნიშნავს, რომ ბარბარა ჯორჯეძე თავის წრეში იმ იშვიათ კატეგორიას მიეკუთვნებოდა, რომელიც საოჯახო საქმის კეთებას არ თაკილობდა და სხვებსაც ამისკენ მოუწოდებდა. წიგნში შემავალი რეცეპტები მას პირადად აქვს გამოცდილი. შეიძლება ითქვას, რომ ბარბარა ჯორჯეძეს სრული სამზარეულო თავისი დროისთვის იყო ნოვატორული ნაბიჯი. წიგნში დაცულია ყველა ის კრიტერიუმი, რაც გააჩნია თანამედროვე კულინარიის სახელმძღვანელოებს. ბარბარა ჯორჯეძემ ფანჯარა გაჭრა ევროპაში და ევროპული სამზარეულოს ბევრი ნიმუში წარუდგინა მე-19 საუკუნის ქართულ საზოგადოებას. ამისი დასტურია ბიფშტექსი, მრავალნაირი ნამცხვარი, დესერტების მთელი ჩამონათვალი, შარლოტას ბლუმანჟესა და სხვადასხვა სახის პუდინგის ჩათვლით. განათლება დიდ ბრიტანეთში მიიღო, დაამთავრა საშუალო სკოლა, უნივერსიტეტი, როგორც საბაკალავრო, ასევე მაგისტრატურის დონეზე, შემდეგ იყო მსუყე სამუშაო პროცესი, რომელიც ისევე ნაყოფიერად გრძელდება წარმატებაზე ორიენტირებით და წინ გადადგმული ნაბიჯებით. გახლავთ ბრიტანეთის იურისტთა ასოციაციის წევრი, არის ლექტორი და მკვლევარი. ნინი შენგელია, იურისტი, საინტერესო ამბის თხრობით დღევანდელი გადაცემის სტუმარია. უღრმესი მადლობა ნინის, რომ მოვიდა სტუმრად. ძალიან საინტერესო მაგალითები უნდა გაგვიზიაროს, რაც მნიშვნელოვანია. არაჩვეულებრივად გამოიყურებით, როგორც ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა. შეგვიძლია პალედეტეს ჩაი დავაგებოვნოთ და მეტად კომფორტული გარემო შევიქმნათ საუბრისთვის. ნინი, სასაუბრო ძალიან ბევრი გვაქვს, როგორც თქვენი პროფესიული მიმართულებით, ისე სწავლის გამოცდილებით, რომელიც საერთაშორისოა და რომელიც აუცილებლად გამოყენებული იქნა საქართველოში. სწორედ ამაზე მინდა დავსვა პირველი შეკითხვა. საერთაშორისო განათლება და რეალიზება მთავარი ამოცანა საქართველოსთვის თქვენი აქტივობების არეალში. ნინი, რისი დანერგვაა გეგმაში გამოწვევების მიხედვით თქვენის მხრიდან? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის თქვენს გადაცემაში მონაწილეობის მიღება. როგორც აღნიშნეთ, განათლება მაქვს სრულად მიღებული დიდ ბრიტანეთში. წავედი საკმაოდ პატარა ასაკში, ვიყავი 13 წლის და დავამთავრე კინგს კოლეჯის სამართლის ფაკულტეტი წარმატებით. შემდეგ გავიარე მაგისტრატურაც ინგლისში, უკვე ჩემი მომავალი სამსახურის დაფინანსებით. მუშაობდი წამყვანი იურიდიულ კომპანიაში ჰერბერტ სმიტი. ვარ ინგლისის იურისტთა ასოციაციის წევრი. დიახ, ბატონო. საქართველოში ეს ყველაფერი, საქართველოს დაბრუნების შემდეგ, სურს აღნიშნა, რომ ამჯერად ვარ დოქტორანტი ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის და ეს იყო სრულიად შეგნებული გადაწყვეტილება ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა, რომ ქართული ინსტიტუცია მქონოდა CV-ზე, იმიტომ რომ სრულად
რაღაც გამოვიდა, რომ სრულად ბრიტანული დაკავშირებული ხარ ინგლისთან. კი, მაგრამ ანუ ამასაც აქვს თავისი მინუსები, ისევე როგორც პლუსები და სრული შეგნებით, ანუ ჩავაბარე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში და ამით ვარ ძალიან ბედნიერი. რაც შეეხება გამოწვევებს და ჩემი ცოდნის დანერგვას, ანუ მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ასე ვთქვათ, ჩემი შეძენილი უნარჩვევები გადმოვიტანო. არის რაღაცები, რაც აქ უფრო მოთხოვნადია, არის რაღაცები, რაც ნაკლებად მოთხოვნადია, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობ, რომ დავნერგო ყველაფერი, რაც შევიძინე და თუმცა შეიძლება არ იყოს მოთხოვნადი, მაგრამ საჭირო თქვენი დაკვირვების და საერთაშორისო მაგალითების მიხედვით. ნამდვილად. რა არის თქვენი მთავარი ამოცანა, თქვენ აკადემიური მიმართულებით აგრძელებთ ასევე მუშაობას და სტუდენტებთან ურთიერთობას? დიახ, აკადემიური მიმართულებითაც ვაგრძელებ მოღვაწეობას, მაქვს გამოცდილება საჯარო და კერძო სექტორში, ისე როგორც აკადემიურში. ანუ ვარ აგრეთვე დიახ ჯიპას ლექტორი და ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო ამპლუა, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს სტუდენტებთან ურთიერთობა. რაც შეეხება ჩემ მთავარ მიმართულებას, ანუ რითიც ჩემი თქვათ მედიასთან ურთიერთობა გახშირდა, ეს არის როგორც საერთაშორისო სამართლის ექსპერტი და სოციალური მედიის მკვლევარი, ანუ რას გულისხმობ ამ ყველაფერში, რომ მედიის მიმართ ჩემი სიყვარული დაფარული არ არის და ეს ბავშვობიდან მომდევს, იგივე თქვათ მამაჩემიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომელიც მოღვაწეობდა ამ სფეროში და ბავშვობიდან რაღაც ჩემთვის ეს იყო მშობლიური. კინგს კოლეჯშიც მაქვს დამთავრებული media law როგორც საგანი წარჩინები და ეს იყო ერთ-ერთი საგანი, რომლისკენაც ანუ მიმეჩქარებოდა, იმიტომ რომ ანუ იყო რაღაც საგნები, რომელსაც შედარებით უფრო ანუ ისე სწავლობდი, იმიტომ რომ უნდა მესწავლა და იყო რაღაცები, რაც ძალიან მიხაროდა და media სამართალი ყოველთვის ძალიან მიხაროდა, იმიტომ რომ არის სრულიად ცვალებადი, არის რაღაცა ანუ ახალი, თანამედროვე და ანუ ყოველთვის მიზიდავდა. ამ კუთხით ბავშვობაში მაქვს ანუ სკოლის პერიოდში გავლილი BBC-ში და სტაჟირება და ეს იყო ჩემთვის კიდევ ერთხელ რაღაც ფეიერვერკი. ბევრი ფეიერვერკი მაქვს ამ ხრივ, მაგრამ ხანში. დიახ, მაგრამ უნდა აღვნიშნო, რომ ამ მედიამ თვითონ ძალიან იცვალა სახე, ანუ დღევანდელ დღეს მედია ისეთი აქტუალური აღარ არის, როგორც არის სოციალური მედია და ამიტომ როდესაც დოქტორანტურაში მოვხვდი, იმ წუთას ვიცოდი, რომ ანუ ჩემი თემა უნდა შეხებოდა სწორედ სოციალური მედიის სამართლებრივ რეგულაციას, იმიტომ რომ ანუ სხვა არც მიფიქრია არაფერი. თან Facebook-ის სტაბილური და ლოიალური მომხმარებელი ვარ 2005 წლიდან, ანუ როგორც ბევრი ჩვენთაგანი ცხადია. ნამდვილად დიახ. შეიძლება თუ არა სოციალური მედიის რეგულირება, ამაზე გავამახვილოთ ყურადღება და რამდენად არის ამის საჭიროება დღევანდელ მსოფლიოში, არა მხოლოდ საქართველოში. დიახ. საჭიროება ნამდვილად არსებობს, ანუ სოციალური მედიის რეგულირება რომ ნამდვილად საჭიროა, თუნდაც გამოავლინა წელს, ანუ რაც თავი იჩინა, რა პრობლემას თავი იჩინეს, ანუ იგივე Cambridge Analytica სკანდალმა, თუმცა პასუხი არ არის შავ-თეთრი ამ კუთხით, ანუ რამდენად შესაძლებელია ამის რეგულაცია, ამაზე ჯერ კიდევ მსჯელობა მიმდინარეობს. ამ კუთხით, ნუ საჭირო რო არის პირველ რიგში პირველ ნაწილს თქვენი კითხვის იმით გავცემ პასუხს, რომ იგივე ცილის წამების პრობლემა, დეფამაციის, ონლაინ ბულინგის, პირადი მონაცემების დაცვის, ანუ ყველა სიძულვილისანი შემცველი მესიჯების, ანუ ყველაფერი ეს გამომდინარეობს სოციალური მედიიდან და ანუ მარკ ცუკერბერგს დავესესხები, დავესესხოთ, ანუ იმ ხრივ რომ იყო საუბარი, ანუ როდესაც მას მოუწია, ასე ვთქვათ, ბოდიშის მოხდა თავის შეცდომებზე, მან თქვა, როდესაც ქნი რაღაც ახალს და უპრეცედენტოს, ანუ იქ უკვე პარალელურ რეჟიმში რო შეცდომები დაიშვება, თუნდაც სამართლებრივი კუთხით, ეს არის ცალსახა, იმიტომ რომ ეს არის სრულიად ახალი. ამ ხრივ სოციალური მედია არის დაახლოებით, ნუ ალბათ სამართლებრივი ჯუნგლი, რომლის რეგულაციასაც დღეს მსოფლიო ამა თუ იმ მეთოდებით ცდილობს. ამის ერთ-ერთი მაგალითი არის GDPR-ი, ეს არის ევროკავშირის მასშტაბით მონაცემთა შესახებ რეგულაცია, რომელიც ძალაში შედის ამ თვის ანუ 25 მაისს და ამ ხრივ ეს საკმაოდ მასშტაბურია და ეს ეხება მაისახება რეგულაციაზე, სოციალურ მედიაზე, სწორედ ეს რეგულაცია. რა მნიშვნელობა აქვს მსოფლიოზე ვსაუბრობთ, აი სწორედ ამ რეგულაციებს საქართველოსთვის? საქართველოსთვის ეს ცალსახად მნიშვნელოვანია, იგივე GDPR-ი, თუნდაც დავიწყებ იქედან, რომ თვითონ სოციალური მედიის ბიზნეს მოდელი მარტო Facebook-ზე არ არის ლაპარაკი. იგივე Facebook-ი, Google-ი არის დაფუძნებული თავიდან ბოლომდე რეკლამებზე, ხო? მაგრამ არსებობს ამის ალტერნატიული ბიზნეს მოდელიც. ანუ ეს ყველაფერი არის უფასო. ანუ ჩვენ გვეგონა რომ უფასო იყო, იქამდე სანამ გაირკვა, რომ ანუ თურმე მონაცემებით ვიხდიდით ამის საფასურს. მაგრამ ალტერნატიულად გაირკვა, რომ არის სხვა ვერსია
ვერსიებიც, ანუ როდესაც შეიძლება სერვისი მიიღო და გადაიხადო ამის საფასური იგივე Netflix-ი თქვა ავიღოთ, რომლის მომხმარებელი არის ალბათ 80% მოსახლეობის ამერიკაში და ჯდება $10 თვეში და მეც ვიყავი ამის მომხმარებელი, როცა ვიყავი ევროპაში. უბრალოდ საქართველოში, ანუ ყველანაირი დაკნინების გარეშე რაღაცა მიდრეკილება არის, რომ თუ რაღაც არის ონლაინ, ამიტომ უნდა იყოს აუცილებლად უფასო. ამიტომ პირატობის პრობლემა, ანუ ეს შორიდან მოუარე და პირატობის პრობლემა საქართველოში არის ძალიან აქტუალური ერთ-ერთი. თუმცა რა თქმა უნდა ეს ერთადერთი არ არის, არის სიძულვილი შემცველი ენის პრობლემები, თუნდაც ბოლო დღეებში, რასაც მე შეგნებულად არ ჩაუღრმავდები, ანუ ბოლო დღეებში ჩემმა ვოლმა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ ეს აშკარად პრობლემაა, ანუ რაც ხდებოდა. და მეგობართელიც აუცილებლად უნდა გადახედო. მე ძალიან ლიბერალი ვარ ამ ხრივ, ანუ ყველას აზრი ჩემთვის საინტერესოა, თან იურისტი ვარ და ანუ იძულებული ვარ, რომ ყველას აზრი გავითვალისწინო, იმიტომ რომ არის ვინ შეხვდება კლიენტად. ამიტომ ამ ხრივ მე ადამიანების სეგრეგაციას ნამდვილად არ ვეწევი, მაგრამ ჩემთვის უბრალოდ საინტერესო იყო ბოლო დღის მოვლენები. და ანუ კიდევ ერთხელ უბრალოდ მინდა შევეხო იმ დებატს, რომ ყოველთვის, როდესაც ლაპარაკია სოციალური მედიის რეგულაციაზე, დებატის მეორე მხარეს არის ადამიანის უფლებები და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. ყველაფერი ის, რაც აღიქმება საბოლოოდ ცენზურად. მაგალითად, გერმანიის მაგალითს ავიღებდი და სამხრეთაფრიკის, რომლებსაც აქვთ საზარელი წარსული, ანუ აპარტეიდი, ჰოლოკოსტი, მათ აქვთ სიძულვილი შემცველი ენის წინააღმდეგ სოციალურ მედიაში ჯარიმები, სოლიდური ძალიან 50 მილიონ ევრომდე. მაგრამ მსგავსი რაღაცის დანერგვა, თქვათ, იგივე საქართველოში იქნება ძალიან, ანუ პირდაპირად მოვა კონტრასტში ადამიანის უფლებებთან, იმიტომ რომ საქართველოს სამწუხაროდ არის ძიმე წარსულებს მქონე ქვეყანა და იგივე საბჭოთა სივრცეში და პოსტსაბჭოთა სივრცეში, ანუ ცენზურის დიდი პრობლემა იყო. რეგულაციებს სხვა ქვეყანაზე სხვა მორგება სჭირდება. სიფრთხილით უნდა მოვაკიდოთ ამ აუცილებლად თქვენ ბალანსი ახსენეთ სხვადასხვა მომხმარებლებისა თუ სხვადასხვა პრობლემების მიმართ. მე მინდა ონლაინ ბულინგსაც შევეხო მაშინ, როგორც დადებითი თვისებები სოციალური ქსელის, ისე უარყოფითი თვისებები. რამდენად დამოკიდებულებაზე ასევე, რამდენად ახდენს ეს ცუდ გავლენას თუნდაც ბავშვთა ასაკის პერიოდში. დიახ, ონლაინ ბულინგი არის ნამდვილად დიდი პრობლემა, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ამერიკაშიც და ბევრი შემთხვევა არის, სადაც თვითმკვლელობამდეც მიუყვანია მოზარდები, იმიტომ რომ ეს არის სივრცე, sadაც ძალიან მარტივია, რომ ადამიანი, ვთქვათ, დააბულინგო, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ამას ვერავინ ვერ ხედავს. ამ ხრივ სხვათა შორის ონლაინ ბულინგის ხრივ მელანია ტრამპს აქვს წამოწყებული კამპანია Be Best და ამ ხრივ ცდილობს რომ ეს დაანონსებულია დიახ ეს კამპანია და ამ ხრივ იმედი მაქვს რომ ეს კიდევ ერთხელ ყურადღებას მიაპყრობს ყველასი ამ პრობლემისკენ, მაგრამ უბრალოდ მინდა შევეხო ერთ რამეს, თქვენ ახსენეთ დამოკიდებულება და თქვენ ახსენეთ რაღაცა ტიპის კონტროლი ახალგაზრდების შემთხვევაში, ანუ WhatsApp-ს აქვს დაანონსებული GDPR-ის ფარგლებში, რომ 16 წლამდე ბავშვებს ევროკავშირის ანუ მასშტაბით აეკრძალოთ WhatsApp-ის მოხმარება და ეს რამდენად ანუ რეალურია, ძალიან დიდი კითხვის ნიშანს აჩენს, ანუ რამდენად ეს განხორციელებადია პირველ რიგში, იმიტომ რომ როგორ უნდა მოხდეს ამის კონტროლი და ვერიფიკაცია, არის თუ არა ადამიანი თქვათ სრულწლოვანი WhatsApp-ის მოსახმარებლად, ამას ჩვენ ანუ დღეს და ხვალ ეს არ მოხდება, რომელიც იქნება განხილვის და ძალიან და რაც ავარია ეს ძალიან ანუ რეკლამების შემკვეთებს არ აწყობთ, იმიტომ რომ ეს არის სეგმენტი, რომელიც ანუ ასაკობრივი ჯგუფი, რომელიც არის ყველაზე ლოიალური და თუ ბრენდს შეიყვარებენ, შეიძლება მთელი ცხოვრება გაყვეთ მისი სიყვარული, ამიტომ ძალიან ვთქვათ დააზიანებს ამ კუთხით საინტერესო იქნება როგორ განვითარდება მოვლენები. საინტერესოა ნამდვილად თქვენთან დიალოგი, ნინი, არაერთხელ გავმართავთ ალბათ საინტერესო დიალოგს გადაცემის ფორმატში, მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, თუმცა გარდა იურისპრუდენციისა თქვენს ცხოვრებაში იყო ბალახის ჰოკეიც, რამდენადაც მე ვიცი, სპორტული მიმართულება, საკმაოდ ისეთი არაპოპულარული შეიძლება ითქვას საქართველოში, რამდენად დიდი მიღწევები გქონდათ ამ მიმართულებით და რატომ არ ინტერესდებით ახლა? ბალახის ჰოკეი, ჰობი რომ კითხეთ, მინდა და რაღაც ანუ ისეთი გამახსენებინა, რაც არ არის თქვა სტანდარტული ან თხილამურებით სრიალი ან რაღაც და ბალახის ჰოკეიზე შემიძლია ვთქვა, რომ 13 წლის ასაკში, როდესაც წავედი ლონდონში გამაგზავნეს, ანუ boarding school-ში ვცხოვრობდი, ანუ აღმოჩნდა, რომ ბალახის ჰოკეი იყო იმდენად მათი განუყოფელი ნაწილი, ანუ სკოლის ცხოვრების, რომ უბრალოდ ანუ ვერ
გავაგრძელებდი სწავლას თუ ანუ ბიჭი თუ იყავი მაშინ რაგბი ყველა ვარიანტი და გოგო თუ იყავი ბალახის ჰოკეი და ნუ თავიდან ჩემთვის იყო ანუ სრული შოკი, იმიტომ რომ ჰოკეის ანუ საერთოდ მხოლოდ აი ყურის მოკვრით, ანუ აი უფრო შორს ჩემგან რა დგას არ ვიცი, ანუ იმ მომენტისთვის როგორც იქა ბალახის ჰოკეი და ჩემ მშობლებს რომ ვარწმუნებდი რომ ბალახის ჰოკეი ანუ უნდა ვითამაშო ეს ყოველთვის იყო ძალიან კომიკური, მაგრამ მე იმიტომ რომ ვარ ძალიან შრომის მოყვარე და ანუ ასე ვთქვათ სიახლეებიც გაინტერესებს. სიახლეებიც მაინტერესებს და ანუ მინდა ვიყო ყოველ მხრივ არაფერი არ მინდა რომ ჩემთვის იყოს აი ძალიან უცხო. ანუ ძალიან ამაყი ვარ იმით რომ ჩამსვე სკოლის გუნდში და ვიყავი ერთ-ერთი გამორჩეული მოთამაშე. თვათ ანუ ვერ ვიტყოდი რომ თვათ პირველი ანუ კატეგორიის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სკოლის გუნდში ვიყავი და ამ მხრივ რაღაც მაგრამ მაშინ, როდესაც ხარ სპაიდერმენის მეგობარი, არაფერია გასაკვირი, ნინის სკოლელი იყო სპაიდერმენი. ენდრიუ გარფილდი ძალიან გამაყავ. ძალიან მომდენაც მეგობრული ურთიერთობა ქონდა სკოლის პერიოდში, თუმცა ახლაც დარწმუნებული ვარ კომუნიკაციები აღდგება მას შემდეგ რაც გავიგეთ რომ სპაიდერმენია და ყველაფრის შემძლე, აუცილებლად დაგჭირდება მისი მეგობრობა. ნამდვილად, ჩვენ მთელი სკოლა ძალიან ამაყები ვართ ენდრიუს მიღწევებით, ანუ ვერც წარმოვიდგენდით, ცოტა კი ამჟღავნებდა მონაცემებს ანუ დრამაში. კედლებზე დადიოდა. ცოტა კედლებზე დადიოდა, მაგრამ ესეთ გარღვევასაც არ ველოდით და დღეს ის ჰოლივუდის ერთ-ერთი ამომავალი კი არა მე ვიტყოდი უკვე ამოსული ვარსკვლავია, მუშაობ უამრავი თაყვანისმცემელი ბროდვეის სპექტაკლებშიც მონაწილეობს და ამ მხრივ მე პირადად ძალიან ამაყი ვარ და ყველგან უსმევ ხაზს რომ სპაიდერმენი ჩემს აუცილებლად დაგპატიჟებთ თქვენ და ენდრიუს ერთად გადაცემაში ქალების ნარატივი ვისაუბრებთ ბევრ საინტერესო და მნიშვნელოვან აქტივობებზე, ცხოვრებისეულ გზაზე და მაგალითებზე. უღრმესი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. აუცილებლად დაგელოდებით კვლავ. ნინი შენგელია, იურისტი, დიდი ბრიტანეთის იურისტთა ასოციაციის წევრი, სხვა მიმართულებები აქვს მას შეთავსებული და ამაზეც მოგვეცემა საუბრის საშუალება უკვე მომდევნო გადაცემებში ძალიან ბევრი და საინტერესო გვაქვს კიდევ განსახილველი და მორიგი სარგებელი და მნიშვნელოვანი რჩევები ჩაის სამყაროდან გვანცა სარალიძე, პალედეტეს ექსპერტ კონსულტანტი, ქალების ნარატივის არეალში მორიგ გასათვალისწინებელს და სასარგებლოს გვთავაზობს. გვანცა, მოგესალმებით. განცა გამარჯობა. მოგესალმებით მზიანი ჭავჭავაძის 33 ნომრიდან. დღეს ამიდის შესაბამისი განწყობა გვაქვს ჩვენს და წინა ჩარტებში უკვე გაგეცანით მწვანე და შავი ჩაი. მეტნაკლებად ორივე ჩაი საქართველოში იციან, თუმცა დღეს მინდა გაგაცნოთ იმპერატორების ჩაიც ცნობილი, სიცოცხლის ელექსირად შეგვიძლია მოვიაზროთ თეთრი ჩაი. თეთრი ჩაი დიდად მეტნაკლებად საქართველოში არც იციან, იმიტომ რომ განსხვავებული ოქსიდაციის პროცესიდან გამომდინარე თეთრი ჩაი თითქმის არ გადის არანაირი ოქსიდაციის პროცესი, მხოლოდ ხდება ფოთლების მოკრეფა და გაშრობა. შესაბამისად აქვს ყველა სასარგებლო თვისება შენარჩუნებული. ნახეთ როგორია, ანუ მაღალი ანტიოქსიდანტია, ენერგიის წყაროა, ამაღლებს იმუნიტეტს და ეს არის ძალიან სასარგებლო ჩაი. მის დაყენება შეგვიძლია რამოდენიმეჯერ, ანუ პირველი დაყენების დროს გამოდის კოფეინი, შემდეგ მეორე და მესამე დაყენება უკვე ანუ მოტკბო არომატი აქვს და უფრო ესეთი ხილის ნოტები შეიძლება იგზოთ, ანუ განსაკუთრებით ყურძნის არომატი. თეთრ ჩაისთან კიდევ ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ჩინეთში, ესეთი ტრადიციაც კი არის, როდესაც იყიდიან თეთრ ჩაის და დაძველების პროცესიდან გამომდინარე, ანუ ახალ თეთრ ჩაის იყიდიან და რამოდენიმე წლის შემდეგ, ანუ ქორწილზე, ანუ მნიშვნელოვან თარიღზე მასპინძელი გამოიტანს ამ თეთრ ჩაის და ესეთი ამაყად უმასპინძლდება სტუმრებს, რომ და ამაყია იმით, რომ აქვს რამოდენიმე წლის დაძველების თეთრი ჩაი, ანუ ღვინოს შეგვიძლია ამ შემთხვევაში შევადაროთ, აი როგორც ღვინოა, რომ დაძველებიდან გამომდინარე უფრო სასარგებლოა და უფრო პრესტიჟული, ასევე არის თეთრი ჩაიც, რაც უფრო დაკრეფიდან პერიოდია გასული, მით უფრო ხარისხიანია და მით უფრო გან განსხვავებით, ასეა გვანცა. ხო, ღვინისგან განსხვავებით არც ათრობს და გაცილებით სასარგებლოც არის. ასევე გვაქვს ბაიმუდანი, თეთრი ჩაის მეორე სახეობა, რომელიც არის ყველა ნაწილაკი ფოთლისგან შემდგარი. ანუ აქ არის კვირტებიც, აქ არის ქვედაფოთლებიც და ესეთი ორი სახეობის თეთრი ჩაი გვაქვს. ეს წინასგან განსხვავებით გამორჩევა უფრო ხილის ნოტებით, ანუ თხილის და წაბლის არომატები აქვს და უფრო შემოდგომის სურნელს მოგაგონებს და შემოდგომის არომატებს. ეს პირველი კი არის ხელით დაკრეფილი, არის ესეთი სათუთად შერჩეული კვირტები. თეთრი ჩაი ამით არ ამოვწურეთ, თუმცა მინდა მეორე ჩაის სახეობა გაგაცნოთ, ეს არის ულუნი. ულუნი ოქსიდაციის პროცესიდან გამომდინარე არის თეთრ და შავ ჩაის შორის. შესაბამისად, მომხმარებელი, როდესაც მაღაზიაში შემოდის და გვეუბნება, რომ გვინდა ჩაი, რომელსაც აქვს დაბალი კოფეინი და შედარებით იდეალური იყოს საღამოსთვის, აუცილებლად ურჩევთ ულუნს.
ულუნიც ოქსიდაციის პროცესიდან გამომდინარე არის ნაკლებ ოქსიდირებული და უფრო მეტი ოქსიდირებული. ნაკლებ ოქსიდირებული უფრო მწვანისკენ არის, ან მწვანე ჩაისკენ, თუმცა კოფეინი დაბალი აქვს და საღამოსთვის ძალიან იდეალურია. ფერიც შეხედეთ შედარებით ღია. და ეხლა გაჩვენებთ უფრო მეტ ოქსიდირებულს, რომელიც არის ნახეთ როგორია, ანუ შავისკენ უფროა, თუმცა კოფეინი დაბალი აქვს და საღამოსთვის იდეალური, ანუ შავი ჩაი დანამატის გარეშე, რომელსაც დაბალი აქვს კოფეინი და დღის ნებისმიერ მონაკვეთში განსაკუთრებით საღამოს არის იდეალური. ასევე გაგაცნობთ მილქიულნუს, ჩვენ მგონი ამაზე კი ვისაუბრეთ, მაგრამ ესეთი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ჩაია ჩვენს მაღაზიაში. პლანტაციიდან გამომდინარე მას აქვს რძის არომატი, და შემდგომ ძალიან რბილი, ძალიან მსუბუქი და ძალიან სასიამოვნო დასალევია. აღარც დარჩა ეს ჩაი მოსათავსებელ ჭურჭელში, გვანცა ნამდვილად პოპულარულია. ძალიან დიდი მადლობა იმ ამომწურავი ინფორმაციისთვის, რომელსაც გვაწვდი ყოველთვის. გელოდებით კვლავ ცხადია ქალების ნარატივის სერიალში, პალედეტეს ჩაიდგე მშვიდობებით თან და აი ესე გემრიელად მინდა დავემშვიდობო გვანცა სარალიძეს პალედეტეს ექსპერტ კონსულტანტს, რომელიც აუცილებლად შემოგვიერთდება კვლავ შემდეგ მომდევნო კვირაში მორიგი და მნიშვნელოვანი ინფორმაციით ჩაის შესახებ. სულ ცოტა ხანში, რამდენიმე წუთში გიბრუნდებით უკვე მორიგ სტუმართან ერთად, მორიგი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციის განსახილულად, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ მორიგი საინტერესო და მნიშვნელოვანი თემით ცხადია ქალების ნარატივის სერიალში. პროექტი, რომელიც 16 ქალზე 10 წუთიან ისტორიებს მოგვიყვება, განხორციელ და ახალგაზრდა ქალ კინორეჟისორებს თემებზე მუშაობა უკვე დაწყებული აქვთ. ფილმები საქართველოს კუთხეებში იქნება გადაღებული და დაეთმობა ისეთ თემებს, როგორიცაა მეწარმეობა, ქალთა გაძლიერება, ქალების როლი კაცების დომინირებულ სფეროებში, დემოკრატია, კანონის უზენაესობა და მრავალფეროვნება. პროექტში ამერიკის საელჩოს მიერ არის დაფინანსებული სწორედ ეს არაჩვეულებრივი პროექტი და სხვადასხვა მიმართულება და ხორციელდება მულტიმედია განათლების ცენტრის მიერ საქმე ფილმთან ერთად. ნახოთ ნინო ლონგურაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი და კიდევ უფრო კარგად გავერკვოთ დეტალებში. 16 ქალი ცვლილებებისთვის ასე ქვია პროექტს, რომლის ფარგლებშიც 16-მა დამწყებმა კინორეჟისორმა ქალმა მოკლე დოკუმენტური ფილმი უნდა გადაიღოს. ქალ რეჟისორებს აქვთ მისია მოყვნენ ქალზე ან ქალებზე ისტორიები, რომლებიც მათივე თემში ცხოვრობენ და მოღვაწეობენ. კონკურსი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო მულტიმედია განათლების ცენტრთან ერთად გამოაცხადა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს პროექტი იმის მიუხედავად, რომ ამერიკის საელჩოს ბევრი კინორეჟისორი გადაუმზადებია. ღია კონკურსის შედეგად შევარჩიეთ 16 დამწყები კინორეჟისორი ქალი მთელი საქართველოს მასშტაბით. ისინი ერთი წლის განმავლობაში იმუშავებენ, რომ გადაიღონ მოკლე დოკუმენტური ფილმები მათ საზოგადოებაში მათთვის მნიშვნელოვან ქალბატონზე. პროექტის 16 ფინალური მონაწილე ღია კონკურსის მეშვეობით თითქმის 50 განაცხადიდან შეერჩა. კრიტერიუმი იყო მათი გამოცდილება და სოციალური დოკუმენტური ფილმების შესახებ ხედვა. 16-დან 7 მონაწილე თბილისში ცხოვრობს, დანარჩენი 9 კი საქართველოს სხვადასხვა ქალაქში. შესაბამისად, რეჟისორები ფილმებს თავიანთ მშობლიურ ქალაქებში გადაიღებენ. მონაწილეებს აქვს სადღაც 3-4 თვე, რომ გადაიღონ ფილმი, შემდეგ სადღაც 1-2 თვე რომ დაამონტაჟონ. ანუ ხანგრძლივი პროცესი არის, ხანგრძლივი მხრივ რომ მათ აქვთ დრო რომ გააკეთონ სრულფასოვანი შემოქმედებითი დოკუმენტური კინო. და მნიშვნელოვანია ასევე ეს პროექტი ჩემი აზრით, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ ქალებისთვის განკუთვნილი. ანუ დღეს საქართველოში ყველა მისით რომ ქალების მდგომარეობა არ არის თანასწორი კაცებისა. და აი ამ სივრცეში ჩვენ უწყობთ დამწყებ ქალ რეჟისორებს, რომ მათ მივცეთ საშუალება ცოდნა, უნარები, ტექნიკური ბაზა, რომ შექმნან ის პროდუქტი, რომელიც ერთის მხრივ ასახავს ქალების მდგომარეობას საქართველოში, მაგრამ ასევე მათ ეხმარება პროფესიულ განვითარებაში. ის ისტორიები, რასაც მოყვებიან, თუნდაც ძლიერ ქალებზე, თუნდაც ან ყველანაირ ქალზე, იმიტომ რომ თითქმის ყველა სახის ქალი შეგხვდება ამ 16 გოგოსგან, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ ქალად ყოფნის არასწორი გზა არ არსებობს და არსებობს ძალიან ბევრი შესაძლებლობები, რომ იყო ქალი და აკეთებდა შესაყვარელ საქმეს. 2018 წლის ნოემბერში პროექტში მონაწილე კინორეჟისორებს უკვე მზად ექნებათ ფილმების ტრეილერები, რაც დროში დაემთხოვა გენდერული ძალადობის წინააღმდეგ 16 დღიან კამპანიას. ფილმების საბოლოო ვერსია კი მზად 2019 წლის მარტში იქნება ეროვნულ თუ საერთაშორისო ფესტივალზე წარსადგენად.
დიდი მადლობა ნინი საინტერესო სიუჟეტისთვის და მნიშვნელოვანი პროექტის დეტალებშიც კარგად გავერკვიეთ ნამდვილად. ახლა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი უნდა განვიხილოთ პირდაპირ ეთერში 72 საათში შექმნილი ორიგინალური დოკუმენტური ფილმების დახმარებით წამოწეული სოციალური საკითხები, კრეატიული პროექტი და მნიშვნელოვან შედეგზე ორიენტირებული ორგანიზატორების აქტივობა, რაც მთავარია. დემოკრატიის ლაბორატორიის დამფუძნებელი ნინო ბოჯგუა მამოტივირებელი ნარატივის გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ნინო. მოგესალმებით. მადლობა მობრძანებისთვის. ნამდვილად მნიშვნელოვანი პროექტის დეტალები განვიხილებთ ახლა და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დაგვრჩა განსახილველი სხვა მრავალთან ერთად. ამოუწურავია თქვენთან ეს თემა სხვათა შორის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხზე ვისაუბრია ეთერში, ეთერს გარეთ და კიდევ ბევრს ვისაუბრებთ ასევე ეთერში და ეთერს გარეთ. პირველ რიგში მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა. მოკლე მეტრაჟიანი ფილმების მარათონი. დეტალებს რა თქმა უნდა ვინტერესდებით, როდის არის განცხადებების მიღების დედლაინი, რამდენად აქტიურია უკვე რეჟისორთა ურიცხვი რაზმი, მე როგორც ვიცი პროფესიონალებიც არიან დაინტერესებულები, დამწყებებიც, როდის არის განცხადებების მიღების ბოლო ვადა. პირველ რიგში კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ, ძალიან მიხარია. მოვყვები ჩვენი პროექტის პარაშუტის შესახებ. პირველი ვიტყვი რომ დედლაინი უკვე ძალიან ახლოს არის, პირველი ეტაპის ამოწურვის და ეს არის 18 მაისი, ანუ 2 დღე რჩება უკვე იმ ადამიანებს, ვისაც სურვილი აქვს რომ მიიღოთ მონაწილეობა. ამიტომ ვთხოვთ რომ მიჩქარონ და აუცილებლად გამოგზავნონ თავიანთი განაცხადი. თუმცა რაოდენობა ისედაც ურიცხვია, ესეც უნდა აღვნიშნოთ, ძალიან ბევრი დაინტერესებული ადამიანია უკვე. უკვე საკმაოდ დიდი აქტივობაა, რაც ძალიან გვახარებს, როგორც აღვნიშნე ძალიან აქტიურები არიან პროფესიონალი რეჟისორები, რაც ასევე ძალიან გვახარებს, თუმცა მობაილის მიმართულებითაც გვაქვს ესეთი ადამიანები ყავს, რომლებიც ძალიან დაინტერესებულები არიან, რომ თავიანთი აზრები გამოხატონ ახალი ტექნოლოგიების ნინო, მთავარი მიზანია სწორედ ამ პროექტის. რა მიზანს ემსახურება აღნიშნული პროექტი პარაშუტის პარდებში? ესე იგი, დემოკრატიის ლაბორატორია ამ პროექტს ახორციელებს ამერიკის საელჩოსთან ერთად, ისინი არიან ჩვენი მხარდამჭერები, ასევე სხვა მხარდამჭერებსაც ვახსენებ თავიდანვე. CBC-ია როგორც ვიცი თქვენი მხარდამჭერი ასევე და კი ბატონო, დიახ, ასევე სხვა პარტნიორები ყავს, ეს არის გაეროს განვითარების პროგრამა CENI, თქვენ უკვე სიუჟეტი ქონდა ძალიან საინტერესო მულტიმედია განათლების ცენტრზე, რომელიც უმასპინძლებს ჩვენს რეჟისორებს და ამ შემთხვევაში ოპერატორებსაც. პროექტის მიზანი და იდეა არის, რომ ადამიანებმა, რომლებსაც აქვთ გარკვეული გამოცდილება, სწორად მიაწოდონ ინფორმაცია სხვა უფრო ფართო საზოგადოებას, ძალიან კარგად წამოწიონ წინ ის თემები, რომლებიც დღეს საზოგადოებას ჩვენ ქართულ საზოგადოებას აწუხებს. აქ ყველა თემას ვერ ვიტყვი გამომდინარე პროექტის ფორმატიდან, რომ ეს თემები უნდა გაიგონ ზუსტად დაწყების წინ, გადაღების დაწყების წინ და ამ 72 საათის დაწყების წინ, თუმცა ეს თემები იქნება, ну, მაგალითად გენდერული თანასწორობა ქალების ნარატივში ვართ, მაგალითად ბულინგი, შეიძლება იყოს ეკოლოგია, ან სხვა ნებისმიერი სოციალური თემა, რომელზეც საჭიროა გავააქტიუროთ დიალოგი. და ჩვენი ორგანიზაციაც ამისთვის არის, რომ ამ შემთხვევაში ახალგაზრდებში და არა ახალგაზრდებში დავიწყოთ საუბარი, ხმამაღლა საუბარი ამ მსჯელობა იმაზე, რაც აუცილებელია რომ გამოსწორდეს, შეიცვალოს და წინ წავიდეს რაღაცა მომენტში. ძალიან საინტერესო პროექტია, საერთოდ თქვენი ლაბორატორია გამოირჩევა ამ მნიშვნელოვანი პროექტებით, რომელიც დაარსდა 2015 წელს და მას შემდეგ ძალიან ბევრი საინტერესო შეიქმნა. თვითონ ლაბორატორიის შექმნის მიზანი ამ სოციალური საკითხების წამოწევასთან და კონკრეტულ პარაშუტთან დაკავშირებით სწორედ მიზანზე ვსაუბრობდით, ახლა უკვე ლაბორატორიის მიზანი მაინტერესებს და სწორედ ეს პროექტი შედის თქვენს რეალურ აქტივობებში და შედეგზე ორიენტირებაში, რაც ვახსენე დიალოგის დაწყებამდე. ჩვენ ვართ დემოკრატიის ლაბორატორია, ჩვენ თვითონაც ვართ ახალგაზრდა ორგანიზაცია და როგორც თქვით 2015 წელს შევიქმნით, დავაფუძნეთ მხოლოდ გოგოებმა, რასაც ყველგან ვამბობთ ხოლმე და ძალიან ვამაყობთ ამით და ჩვენი მიზანია რომ ახალგაზრდა ადამიანებს მივცეთ რამდენიმე მიმართულებით განვითარების საშუალება. ერთი ეს არის განათლების მიმართულება, რომ ვასწავლოთ და შევძინოთ ახალი უნარები. მეორე არის რომ მივცეთ სიტყვის თქმის თავისუფლება, რადგან მათ სჭირდებათ სივრცეები, სადაც ისაუბრებენ იმაზე, რაც აწუხებთ და რაც მათი აზრით პრობლემაა ქვეყანაში და გამოსასწორებელი, იმიტომ რომ ახალგაზრდები არის ძალა, რომელმაც შემდგომ უკვე უნდა მართოს ჩვენი ქვეყანა და მესამე მივცეთ ერთმანეთთან დაკავშირების საშუალება. არა მარტო ახალგაზრდებთან, არამედ ახალგაზრდების თუნდაც იმ საერთაშორისო ორგანიზაციებთან და დონორებთან, რომლებზეც ამ პროექტში ვსაუბრობთ, ხო? მეორე მხრივ ჩვენი პროექტი პარაშუტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ კუთხითაც, არა მარტო სოციალური თემების წამოწევის წინ, არამედ იმ რეჟისორების ახალგაზრდა თუ არა ახალგაზრდა და ადამიანების, რომლებსაც იდეები აქვთ, დაკავშირების იმ სპონსორებთან, დონორებთან და აქტორებთან, რომლებიც შესაძლოა შემდგომ მათთვის იყოს გამოსადეგი სულ
ხუმრობენ ხოლმე ჩვენი ბენეფიციარი ახალგაზრდები, რომ გამოცდილებას იმ ხელას გთხოვენ სამსახურში მისვლისას, რომელიც წარმოუდგენელია რომ გქონდეს, ხო? და ვფიქრობთ, რომ ჩვენი ორგანიზაცია შეიძლება ესეც გახდეს მათთვის, რომ იპოვნონ სწორი ადამიანები და უკავშირდნენ მათ და შემდგომ უკვე თავად წარმოაჩინონ თავიანთი ნიჭი, რომელიც განუსაზღვრელი აქვს და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სხვა კომპანიების ჩართულობა ამ აქტივობებში და მათი რიცხვი დღითიდღე იზრდება, როგორც ვიცი. კი ბატონო, ჩვენს ორგანიზაციას ერთ-ერთი კიდევ რაც ძალიან გიხარია და გვაამაყები ვართ ამითი არის ის, რომ არა მარტო საერთაშორისო დონორები ყავს, არამედ ძალიან აქტიურად თანამშრომლობს ბიზნეს სექტორთანაც და ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ღირებული, რაც შეუძლია სოციალური პასუხისმგებლობა, რაც შეუძლია რომ ბიზნეს სექტორს აიღოს. თქვენ გახსენეთ TBC ბანკი და ჩვენ ყავს სხვა ძალიან აქტიურად ჩართული ბიზნესი სექტორი, რომელიც ყოველთვის მხარს გვიჭერს. მაგალითად, აი ამირანმა აბსოლუტურად ესე უსასტიკოდ დაგვითმო თავისი სივრცე იმისთვის, რომ სოციალური თემები სწორად წარმოვაჩინოს. მე ვიცი, ნინო, რომ კიდევ ბევრი სამომავლო გეგმა გაქვთ. ერთ-ერთი მინდა დავაანონსო დღეს ყველასთვის არ გვეყოფა დრო, მაგრამ გადავანაწილებ სხვა გადაცემებში სასაუბრო გექნება ცხადია. იმიტომ G რას ემსახურება სამომავლო გეგმა იმიტომ G-ს ფარგლებში? იმიტომ G არის ჩემი უსაყვარლესი პროექტი, რომელიც უახლოეს, დავით, ამ კვირაში დაიწყება და გაეშვება. ეს არის ვებგვერდი პირველ ეტაპზე, თუმცა ეს აუცილებლად გახდება პლატფორმა, სადაც ახალგაზრდები და არა მარტო ისაუბრებენ იმაზე, თუ რა აწუხებთ მათ, ან რა პრობლემების წინაშე დგავართ. ან თუნდაც პრობლემები არა, უფრო სახალისო ნაწილი, მაგალითად, სად შეიძლება ჩავიცვათ 50 ლარად, ხო? ანუ თემები იწყება გართობიდან და სრულდება, რა ვიცი, აი ახლა აქტუალური თემა არის მოწევის აკრძალვა სხვადასხვა სივრცეებში, რაც ასევე აწუხებთ ამ ადამიანებს და მათ თავიანთი აზრი აქვთ ამაზე. ჩვენ რატომ გაგვიჩნდა ეს იდეა, რომ ამ სამწლიანი მუშაობის განმავლობაში მივხვდით, რომ ახალგაზრდები, რომლებსაც ხშირ შემთხვევაში ჩვენზე ბევრად უფრო კარგი და ნათელი იდეები აქვთ, ხო? არ აქვთ სივრცე, სადაც ამაზე ისაუბრებენ. და მათი ხმა არსად არის მის ძალიან ხმამაღალი განცხადება გამომივიდა, მაგრამ სამწუხაროდ ესეა. რეალური, და ვფიქრობდით, როგორ გაგვეკეთებინა ეს და როგორ ყოფილიყო მათთვის წვდომა ამ არა მარტო Facebook-ის სტატუსებზე. სასარგებლო პროექტებს გეგმავთ, როგორც ყოველთვის. ესეც იქნება სარგებელზე და სოციალურ საკითხებზე მომართული. ამ თემაზე არაერთხელ ვისაუბრებთ. ცხადია, ნინო ბოჯგუა ჟურნალისტია, არაერთი წელი უმშავია ტელევიზიაში, ასევე არის ფსიქოლოგი, ძალიან ბევრი საკითხი დაგვრჩა განსახილველი სწორედ ამ ჭრილში და თქვენი ინტერესი კიდევ მეცნიერება, რომელიც ასევე ძალიან დიდ დროს მოითხოვს. მე პირობას ვიტოვებ და იმედს, თქვენ ჟურნალისტი ხართ და იცით დროის ფაქტორი რამდენად მნიშვნელოვანია ტელევიზიისთვის, ახლა უკვე ჩვენი საუბრის დრო ამოიწურა, თუმცა იმედს ვიტოვებ, რომ აუცილებლად ჩავშლით ამ ყველა საკითხს მომდევნო გადაცემებში და თქვენი სტუმრობის დროს სხვადასხვა სასარგებლო პროექტის ფარგლებშიც. ცხადია. უღრმესი მადლობა ნინოს მობრძანებისთვის, ნამდვილად საინტერესო დიალოგისთვის. ის მნიშვნელოვანი პროექტი პარაშუტი, რომელიც უკვე დავაანონსეთ, ნამდვილად გასათვალისწინებელია, დედლაინიც გასათვალისწინებელია, ცხადია, პარაშუტის და კიდევ ერთხელ შეგვახსენეთ უკვე მარათონის თარიღი 20 მარათონის თარიღი არის 31 მაისი 3 ივნისი და მისამართსაც ვიტყვი სადღაც დარეგისტრირდნენ. ეს არის demlab.g, იქ უნდა შემოგბრძანდეთ და 18 რიცხვამდე აუცილებლად გამოგზავნოთ თქვენი პორტფოლიო. და ძალიან მნიშვნელოვანი მოკლე მეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმების სახე გვექნება ცხადია სულ ცოტა ხანში და ამასაც შედეგს აუცილებლად განვიხილავთ ეთერში. ნინო ბოჯგუა დემოკრატიის ლაბორატორიის დამფუძნებელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მამოტივირებელი დიალოგით ნამდვილად თავადაც დარწმუნდით, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგ სტუმრებთან შესახვედრად და საინტერესო თემებზე ყურადღების გასამახვილებლად. ბედნიერ დღეს გისურვებთ.